მოყვებიდან ქალაქის მუნიციპალიტეტის საკუთრებულოს განკარგულების პროექტს ქალაქის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული სატრანსპორტო საშუალება ავტობუსის ზონდაბასის სახელმწიფოსათვის საკუთრებაში უსასრულო გადაცემის შესახებ ქალაქის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2019 წლის 30 ოქტომბრის ნომერი 22/88 განკარგულების ძალადაკარგულად გამოცხადების შესახებ. ამასთან განკარგულების გამოცემის ვალდებულება აუცილებლად ადრა მას შემდეგ, რაც მოიხსნიანდა ავტობუსი ჩვენ გადავაცეთ ეკონომიკის სამინისტროს, შეთანხმების შემდგომში მომხდარიყო მისი აბაშის მუნიციპალიტეტის მერიისათვის გადაცემა. აბაშის მუნიციპალიტეტის მერიის რამდენიმე წერილი დევს წარმოგენილ პროექტში, რომელთაც ისინი აცხადებენ უარს ცნობილი სატრანსპორტო საშუალებების მიღებაზე. ამისთან გამომდინარე, ჩვენს მიერ გამოცემული განკარგულება უნდა გამოცხადდეს ძალადაკარგულად. აუცილებელი ხალხი, აი ხოჩა პირველი ძალადაკარგულება გასაგებია უნდა თავის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში ასე სათანადო ბალადი ოჩა. ანუ ბატონ გოგა, გასაგებია ხმე ხალხთან დაძენის რეპლიკას მინდა უპასუხო. მე როგორც ვიცი, აბაშის მუნიციპალიტეტის მერია თავიზოზე წერილობით ითხოვდა. კი, ითხოვდა და ალბათ გაეცნენ მის გამარეობასაც 20 წელი. გაეცნენ და თანახმა იყვნენ, ხო? მაგრამ მე როგორც ვიცი, რეაბილიტაცია შეიძლება ძალიან ძვირი. მაგრამ ეს თავიდან უნდა გაიჩქოლოს ის, რომ წერილს ოფიციალურად მოხდება. შეკითხვები რა არის, კიდე შეკითხვა არის მოხდენებს მიმართ? მეძებს აღიარებულ შედია საკუთარ შოუსთან თემასთან დაკავშირებით და თუ მეყავდა და თუ ასე ამბობ მაშინ კიდო სკანდალი გავიმართა საკრებულოს თემაზე რომ ფოტოს ქონება რატო მოაძლევთ ხო? რატო ვარდი იყო იქ საცხენოსნო ბაზაზე ის არის საკრებულო მაგას პატარა კოდეჯები და ასეთი რაღაცები და მე ამიტომ თავიდან გაიხო გამიწონეს უბრალოდ რას ფოტს აქვს ქონება დარჩეს ფოჩი. გაგით მადლობთ კიდევ შეკითხვა მომსენებლეს მიმართ. დიახ ბატონო ბატონო გოგა, რას აპირებთ? ეხლა გამოგაგმოგცემენ ამ ავტობუსს და მე რანაბიჯი გადაიგმევა ამ ავტობუსს. უზრდება საპრივატიზაციო. ელექტრონული აუქციონი და სხვა. აუქციონი რო გამპირდოთ, ხო? ჯარჯის პასუხი. კიდევ შეკითხები? მეტი არ აღებს. კომისია ბატონ თონიკეგის. კომისიის დასწრება დადებითი. დადებითი. შეკითხვა ხო არის კომისიის მიმართ? არა, ეჭიწვაზე ვაკნებ საკითხს, ვინ არის მომხრე? წარმოდგენილი სახით იქნეს მიღებული გადაწყვეტილება, თხოვდა ამდასულოდ ხელის აწერით. გადაწყვეტილება მიღებულია, მადლობთ.